ჩემთვის ზიგმა საბურთალო ოჯახური კომფორტისა და ბალანსის შექმნის შესაძლებლობაა. პირველ რიგში, იმიტომ რომ პრიორიტეტულია ჩემთვის ყველაფერი ერთ სივრცეში მქონდეს. ეს იქნება აუზი, სატრენაჟორო დარბაზი თუ მოსასვენებელი სივრცეები. და ეს დამეხმარება ჩემი ენერგიისა და დროის დაზოგვაში და რასაც შემდეგ უკვე მოვახმარ ჩემს პირად განვითარებას და ოჯახს. ზიგმა ავირჩიე მაღალი ხარისხის კომფორტის და უსაფრთხოების გამო. ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ხშირად მიწევს მოგზაურობა. როცა შორს ვარ, მინდა დარწმუნებული ვიყო, რომ ჩემი ოჯახი უსაფრთხო, მშვიდ და კომფორტულ გარემოში ცხოვრობს. ხარისხთან. ჩემთვის კომფორტთან და სანდოობასთან. კომფორტთან კიდევ პლუს ყველაფერთან ერთად, იმიტომ რომ ლოკაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. დღესდღეობით ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ ყველასთვის, რომ ზუსტად ამ წერტილიდან შეგიძლია ნებისმიერ უბანში იყო ძალიან მალე და ძალიან კომფორტულია ეს ჩვენთვის. ჩემი პირველი დღე ზიგმაში დაიწყება ჯიმით, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის აქტიური ცხოვრება და აქტიურად დავიწყო დღე. მიხარია, რომ საცხოვრებელ კომპლექსში იქნება მაღალი დონის სატრენაჟორო დარბაზი და ეს ძალიან ბევრ დროს დამიზოგავს და უფრო განვითარების საშუალებას მომცემს. დღეს აუზში ცურვით დავასრულებ, რადგან კარგია განტვირთვისთვის განსაკუთრებით გადატვირთული გრაფიკის შემდეგ. საღამოს კი ტერასაზე ოჯახთან ერთად წარმომიდგენია დღის დასრულება ბავშვებთან და მეუღლესთან ერთად. მეც რა თქმა უნდა ვისარგებლებ სატრენაჟორო დარბაზით, ალბათ უფრო მეტად პირველ ეტაპზე ჯგუფური ვარჯიშებით დავკავდები, იქნება პილატესი თუ იოგა, ან ბევრი სხვა ვარიანტი გვაქვს. საღამოს, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთად ოჯახურ გარემოში მეგობრებსაც დავიმატებთ და ერთად აღვნიშნავთ გადმოსვლას ზიგმაში. აუცილებლად მიაქციონ ყურადღება მშენებლობის ხარისხს, სტანდარტებს და იყენებენ თუ არა ენერგოეფექტურ მასალებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და მე დავამატებდი ლოკაციას მიაქციონ ყურადღება, იმიტომ რომ დღეს თბილისში ყველაზე მნიშვნელოვანია კომფორტულად მიხვიდე სახლთან და სახლიდან კომფორტულად წახვიდე და დაზოგო დრო ნებისმიერ წერტილში და სწორედ ზიგმას ლოკაცია გვაძლევს ამის ფუფუნებას და ეს ყველაზე მნიშვნელოვანია და აუცილებელია გაითვალისწინო, როდესაც არჩევ ბინას.